განცხადებების საპარლამენტო შეფასებებით. პირდაპირ ეთერში ახლა კი უკვე პეტრე კვარაცხელია, საპატრიარქოს ტაძრის დეკანოზი არის დღის ამბების სტუმარი. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ძალიან მწვავე იყავით სოციალურ ქსელში, როდესაც დაწერეთ, რომ ოცნების ლიდერმა ეკლესიის ავტორიტეტი პირადი ინტერესებისთვის გამოიყენა გაუბედურებული ხალხის მდგომარეობით ისარგებლა და დაუფიქრებლად ყველა სულში ჩააბურთხა ამის 90-იანებში დაგვაბრუნა სრული იმედობა, სტრესი, მუშაობა, უყველაფრობა დაამკვიდრა, ნდობა დააკარგვინა სიცრუეში, სიყალბეში გაცხოვრა და საბოლოოდ სრულიად ერი ბარი გადაქცია. ვიჯერა ამ იაფფასიანი ავანტურის ამდოზით ბოლო 2 ათეული წელია ჩვენი ქვეყნისთვის არავის დაუცინია. რატომ ფიქრობთ ასე, რომ სრულიად ერი იქცევა ნარკორეალიზატორად და ამ შემთხვევაში ოცნების ლიდერმა გამოიყენა მის მიმართ ნდობა და ეკლესიის ავტორიტეტი პირადი ინტერესებისთვის? ეკლესია დღეს ძალიან წვავედ უპირისპირდება და ამ ადამიანს. მოგესალმებით პირველ რიგში. არ მგონია ქართული ოცნების ლიდერი და ამ პარტიის წევრები ისეთი მიამიტები იყვნენ, რომ მათ ოდესმე დაეშვათ ქართული სამოციქულო ეკლესია ამ კანონპროექტს მისცემდა ლოცვა-კურთხევას და ნარკოტიკების ნებისმიერი ფორმით რეალიზებაზე არ ექნებოდა საკუთარი პროტესტი და საკუთარი რეაქცია. ვფიქრობ, ეს არის აბსოლუტურად სამართლიანი ის შეხედულებები და ის დამოკიდებულება, რაც საპატრიარქოს გააჩნია მსგავსი კანონპროექტის მიმართ. მე ვთვლი, რომ მე ვარ ძალიან ბედნიერი და ეს ჩემი ბედნიერება მკაფიოდ მინდა დავაფიქსირო, ვინაიდან ასეთი ერთიანი, ასეთი ჩამოყალიბებული პოზიციის მქონე ეკლესია დიდი ხანია არ მახსოვს, ვინაიდან ისინი ერთხმად, ყველა ჩვენგანი ერთხმად ვაღიარებთ, რომ ეს კანონპროექტი არის მიმართული ერის დეგრადირებისკენ, ეს კანონპროექტი არის მიმართული პირადი ინტერესებისაკენ და ბუნებრივია, ჩვენ არავის არ გჯერა, რომ ეს ყველაფერი მიმართული არის ქვეყნის ბიუჯეტის გამტკიცებისაკენ და გაძლიერებისაკენ. რატომ არ გჯერათ? რა არის თქვენი, ასე ვთქვათ, არ გჯერათ? ჯერ ერთი უამრავი ის გამოც არ უჯერებთ ამ შემთხვევაში ხელისუფლებას? მაგალითად, მე მოუსმინე წმინდა სინოდის წევრის მეუფე ანდრია გვაზავას პოზიცია 20-ე დღის ამბებში, რომ ის ამბობს, რომ არ ენდობა შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ კულტივირების მიზნით დამზადებული მარიხუანა საქართველოში არ მოხვდება ადგილობრივ ბაზარს. დავიწყოთ იქიდან, რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის თითქმის მთელმა პროცენტმა სრული ნდობა გამოუცხადა ქართულ ოცნებას და 2012 წელს სრულიად ერი გაერთიანდა ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ. და მინდა გითხრათ, და ეს ყველა ჩვენგანმა ვიცით და უბრალოდ უნდა დავაფიქსიროთ ხმამაღლა, რომ იმ დროს ალბათ ეკლესიას გადამწყვეტი მისია ეკისრებოდა პოლიტიკური ცვლილებების მიღებაში და ჩვენ ვიცით, რომ ყველა ერთხმად თანხმდებოდა იმაზე, რომ უკვე ამოწურა რესურსი ნაციონალურმა მოძრაობამ და ახალი ძალა, ახალი შემართება ჭირდება ჩვენს ქვეყანას იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა წავიდეს წინ და მოსახლეობა მოისუნთქოს. მაგრამ სამწუხაროდ პირიქით მოხდა და ძალიან გულდაწყვეტილია მოსახლეობა, იმედგაცრუებულია მოსახლეობა და ოცნების სურვილიც კი გაუქრა ქართულ მოსახლეობას ამ ხელისუფლების ხელში. და აქედან გამომდინარე, მე რა თქმა უნდა, ეს ჩემი სუბიექტური აზრია, მაგრამ საფუძველს მოკლებული ნამდვილად არ არის და მსგავსი ტიპის კანონის მიღება კიდევ ერთხელ ხას უსვამს ალბათ იმას, რომ ეს კონკრეტული ადამიანების პირად ინტერესებში შედის და არა ქვეყნის კეთილდღეობაში, ვინაიდან ძალიან ბევრი იმედი გაუცრუა ქართულ მოსახლეობას, ქართულმა ოცნებამ და მისმა ლიდერმა. მე არ ვამბობ, რომ ძირეული ცვლილებები მოხდებოდა ჩვენს ქვეყანაში, ბუნებრივია, ეს წლებზია დამოკიდებული და მთელ რიგ საკითხებზე, მაგრამ სასიკეთო მაინც არაფერი არ მომხდარა და ამიტომაც გულდაწყვეტილია მოსახლეობა. და იმ შემთხვევაში, თუ ეკლესია ამ კანონპროექტს რაღაც დოზით მხარს დაუჭერდა, დამერწმუნეთ, არა ოცნების წინააღმდეგ, არამედ ეკლესიის წინააღმდეგაც გამოვიდოდა საქართველოს მოსახლეობა. თქვენ ამბობთ, რომ თქვათ, საუბრობთ, რომ წინა ხელისუფლებაზე, როდესაც მან რესურსი ამოწურა, მოხდა ცვლილებები. ახლა ამბობთ, რომ უიმედობა, აბსოლუტური უიმედობა საზოგადოებაში და ოცნების უფლებაც კი წართვა მოსახლეობას მოქმედმა ხელისუფლებამ. ანუ ვფიქრობ, რომ მოქმედმა ხელისუფლებამაც ამოწურა თავისი რესურსი და ის უნდა შეიცვალოს? ხელისუფლება, რომელიც დღეს არის ძალაში, მიუხედავად იმისა, რომ თავის დროზე ყველა ნდობა გამოუცხადა, დღეს სარგებლობს აბსოლუტური უნდობლობით. ეს არ არის ჩვენი ბრალი, ეს არის იმ ხელისუფლების ბრალი, რომელიც ყველა ოზნეობა
მოთხოვნას პრაქტიკულად აწესებს. თუმცა მაშინ მე საპირისპირო არგუმენტად მოგიყვანდით ბოლო რამდენიმე არჩევნების შედეგებს, როცა ხელისუფლებამ და მართვა გუნდმა მოახერხა და მოიგო არჩევნები. ეს იქიდან გამომდინარე, რომ გვახსოვს ჩვენ ცხრაწლიანი მართველობა, რომელიც მიუღებელი იყო ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილისათვის და ცოცადა უარეს შორის ისტორიის მანძილზე ყოველთვის გვეწევდა არჩევანის გაკეთება და ფიქრობ ჩვენ ვთქვით უარესზე და გვინდოდა ცუდი, მაგრამ აღმოჩნდა რომ ეს ბევრად უარესი გამოდგა მოსახლეობისათვის და ბევრად მტკივნეული ჩვენთვის, ვინაიდან ის საკითხები, რომელიც დღეს დგას დღის წესრიგში, არ გულისხმობს ქვეყნის განვითარებას და წინსვლას არცერთი ასპექტით და პარამეტრით. პირიქით, ეს ყველაფერი გამოდის ეკლესიის წინააღმდეგ, ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობის ინტერესების წინააღმდეგ და ნერგავს უზნეობას და ამორალიზმს, ვინაიდან ჩვენი ქვეყანა არასდროს არ ყოფილა ბარიკადა და სწორედ ამ ტიპის გამოსვლები კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რომ აგონიაშია ჩვენი ხელისუფლება და ვერ ხვდება, რომ მოსახლეობა ისეთი პრინციპული და ერთიანი იქნება, როგორც არასდროს. სალომე ზურაბიშვილის განცხადებაზეც უნდა გკითხოთ აუცილებლად კონკორდატზე. მან თქვა, რომ საარჩევნო კამპანიაში მიუღებელია, როგორ შეიძლება ეკლესია ამ დონეზე იღებდეს მონაწილეობას საარჩევნო კამპანიაში. ის თუ უსმენს თქვა ჩვენს ეთერს, შეიძლება თქვენი განცხადებებით, რომ ხელისუფლებამ ამოწურა რესურსებით მიიღოს როგორც ამ კამპანიის ნაწილი და ის ამბობდა, რომ როგორც პრეზიდენტი პასუხისმგებელი ასევე ეკლესიასა და ხელისუფლებას შორის კონკორდატის შესრულებაზე, მას ექნება ამაზე ძალიან ძლიერი პროტესტი ესტი, რადგან მართლმადიდებელ ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის არ რომ ჩაერიოს ამ დონით და პირდაპირი ბრალდებებით ეკლესიის ამ დონის ფიგურები ერევიან იმაში, რაც ნამდვილად არ არის მათი საქმე და არ უნდა ერეოდნენ არც მხარდაჭერით და არც ლანძღვაგინებით, რაც არ ეკადრება არც ჩვეულებრივ ადამიანს და მით უმეტეს არც მეუფეებს. გვინდა არ გვინდა, ეკლესია პოლიტიკის ნაწილია და მით უმეტეს ქრისტიანული სარწმუნოება ქართული ერის ისტორიაში იყო იდეოლოგია, არ იყო მხოლოდ რჯული და არ იყო მხოლოდ რელიგია. ქალბატონო, სალომეს მინდა ვუთხრა და მის გასაგონად ვთქვა, რომ ჩვენ სასულიერო პირებიც ამ ქვეყნის ნაწილი ვარ და ჩვენ გვყავს ოჯახები და ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია თუ რა ცვლილებები მოხდება ჩვენს ქვეყანაში და რამდენად სასიკეთო იქნება ეს ყველაფერი ჩვენი ქვეყნისთვის. მაგრამ მის მიერ გაჟღერებული განცხადება არ მგონია იყოს გონივრული, ვინაიდან ქალბატონო სალომეს მინდა შევახსენო, როგორც კი დაიწყო ეს კამპანიები, წინა საარჩევნო კამპანიები, საპრეზიდენტოს ვგულისხმობ, ის ეპარქიებში დადის და ეკლესია მონასტრების მოლოცვებს ძალიან დიდ დროს უთმობს. მაშინ კითხვა მაქვს, მე თქვენს კითხვას კითხვით ვუპასუხებდი. აქამდე არ არსებობდა ეკლესია მონასტრები და არ არსებობდა ღმერთი და არ ქონდა რწმენა, თუ ეს ყველაფერი დღეს იმისთვის ჭირდება, რომ ეკლესიისგან მას მიიღო სრული ხარდაჭერა, მაგრამ მადლობა უფალს, რომ ეკლესიას საკუთარი პოზიციები გააჩნია და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სასულიერო პირებს ძალიან დიდი ნაწილი ადამიანებად არ გვთვლიან, ჩვენ გვაქვს ჩვენი აზრი, ჩვენი შეხედულებები და ჩვენი წარმოდგენები და აქედან გამომდინარე, თუ ქალბატონი სალომე თვლის, რომ ეკლესია არ უნდა ერეოდეს, მაშინ ის წინა საარჩევნოდ ეკლესია მონასტრებში ალბათ არ უნდა დადიოდეს იმისათვის, რომ ამ ხარდაჭერიდან დობა მოიპოვოს სასულიერო პირებისგან. 2012 წელს ჩვენ გვქონდა რეალობა, როცა საარჩევნო კამპანიის პერიოდში სასულიერო პირები ღიად გამოდიოდნენ მაშინდელი ხელისუფლების წინააღმდეგ, იყო კრიტიკული განცხადებები და პირდაპირ მიმართვა მოწოდებები მრევლს, რომ არ დაეჭირათ მხარი მაშინდელი მოძრაობისთვის და მიხეილ სააკაშვილისთვის. შეიძლება თუ არა მსგავსი რეალობა დადგეს ქვეყანაში, თქვათ ამ საპრეზიდენტო არჩევნებზე? ჩვენ გვესმის წმინდა სინოდის წევრების განცხადებები, თქვენ ბრძანდებით საპატრიარქოს ტაძრის დეკანოზი წინამძღვარი, დეკანოზი ბრძანდებით, თქვენ აკეთებთ ასევე განცხადებს, ძალიან მწვავე ხართ ხელისუფლების მიმართ, პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარის მიმართ, როგორი განწყობებია ზოგადად სასულიერო პირებში? შეიძლება თუ არა რაღაც ანალოგი იყოს აი ამ ჩემს აზრს დავაფიქსირებ ამ საკითხთან დაკავშირებით და რამდენად სწორად მიგაჩნიათ? არც ერთ ეტაპზე წავედ კატეგორიულად არც ერთ სასულიერო პირს არ გვაქვს უფლება მონაწილეობა მივიღოთ წინა საარჩევნოდ და ჩვენ ადამიანებს აუგზავნოთ, რომ შემოხაზონის ნიშანი რაც ჩვენთვის არის სასურველი. პირადად ჩემთვის ის ნიშანია და ის რიცხვია სასურველი, რომელიც ჩემს ქვეყანას, ჩემს ეკლესიას გამოადგება და თქვენ თუ შემახსენებთ 2012 წლის წინა საარჩევნოდ მიმდინარე მოვლენებს, მაშინ გეტყვით, რომ მაშინ ალბათ ეკლესიამ ძალიან ბევრი შეცდომები დაუშვა, რომ ცალსახად
ვთვლიდა, რომ ხელისუფლებაში უნდა მოსულიყო ქართული ოცნება და ალბათ ამის შედეგს დღეს ვიმკით, თუმცა სასიკეთოდ მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი სასულიერო პირებისაგან ბოლო დროს განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე ძალიან მკვეთრად განსხვავებული პოზიციები და განცხადებები მოვისმინეს, რა თქმა უნდა ძალიან მესიამოვნა, მათ შორის იერარქებზეც არის საუბარი, რომელიც თავის დროზე ყველას მოგვიწოდებდა, რომ პოლიტიკა და მიდგომები უნდა შეიცვალოს და ხელისუფლება უნდა შეიცვალოს და ამის ერთადერთი გარანტორი არის ქართული ოცნება. დღეს ისინი თვლიან, რომ ქართულმა ოცნებამ მოსახლეობას იმედი გაუცრუა და ამ შემთხვევაშიც ისინი იქნებიან მკაცრები და არასდროს არ შეეპუებიან იმ პოლიტიკას, რომელიც დამანგრეველი იქნება ჩვენი ქვეყნისათვის. და ბუნებრივია, ჩვენ სასულიერო პირებს არ უნდა გქონდეს ჩვენი სუბიექტური აზრებიდან გამომდინარე იმის უფლება, რომ ხარი დაუჭიროთ იმას, ვინც ჩვენთვის კონკრეტულად ჩვენთვის იქნება და ჩვენი ინტერესებისათვის სასურველი, არამედ ჩვენ ყოველთვის წინა პლანზე უნდა წამოვწიოთ ქვეყნის ეკლესიის პრინციპები და ინტერესები, რადგან ჩვენს უკან დგას მოსახლეობა და ეს მოსახლეობა არის იმედგაცრუებული, ეს მოსახლეობა არის აბსოლუტურ სასოწარკვეთილებასა და უიმედობაში და ეს მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი არის ეკლესიის მრევლი, ამსარებელი, მაზიარებელი და ყველა მათგანზე ჩვენ ვაგებთ უფლის წინაშე და ერთმანეთის წინაშე პასუხს. მადლობა საპატრიარქოს ტაძრის დეკანოს პეტრე ყვარაცხელიას, რომელიც იყო დღის ამბების სტუმარი, ამ წუთებში კი საქართველოს პარლამენტში.